კლეთ საკის გამოჩენა კი იცის ჩვენმა ტელემაყურებელმა რას ნიშნავს ხოლმე რომ ჩვენს ნამდვილ საუნჯეს ისე შევეხებით საინტერესო ექსკურსაც გაგვიკეთებს ხოლმე მირიანაშვილი დროის მანქანა უკვე ჩამოაყენა აგა ჩამოდგა ჩვენს და მე თუ მკითხავს ვინმე თუ რომელია ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი კინო ნამუშევარი ნამდვილად სამეულში შევა ფილმი რომელზეც დღეს გავამახვილებთ ყურადღებას ნატვრის ხე მოკლედ ნოდარ დუმბაძის რომელმა ნაწარმოებმა შთააგონა გიორგი ლეონიძე ნატვრის ხის შექმნა რატომ არ გამოიყენა ფილმისთვის სპეციალურად დაწერილი მუსიკა თენგიზ აბულაძემ და ნამუშევრის რომელი გმირები არსებობდნენ რეალურად. ამ კითხვებზე პასუხს მოისმენთ სწორედ ახლა ჩვენი კინომცოდნის ზაკ მირიანაშვილისგან, რომელიც მზადაა. მზადო არ ვისაუბროთ ნატვრის ხეზე, დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ. ჩვენ გიორგი ლეონიძის და თენგიზ აბულაძის ეს ქმნილება უკვე ნამდვილად დიდი ხანია გენეტიკური კოდის ნაწილადაც გვექცა და ამ ფილმის გადაღების უცნობ ამბებზეც ხშირად გვისაუბრია არაერთი რეპორტაჟიც მომზადებული თითქმის ყველაფერი უკვე ნათქვამია მაგრამ როდესაც აი ამ თემაზე ვმუშაობდი ვფიქრობდი იმაზე რომ მომეძიებინა ისეთი ფაქტები რომლებიც მეც კი მანამდე არ ვიცოდი ამისთვის კონსულტაციას გავიარებ კინორეჟისორ ნანა ჯანელიძესთან რომელიც მუშაობდა კიდეც ამ ფილმზე და გადავხედე კიდევ რამდენიმე წყაროს მათ შორის ოპერატორის ჩანაწერებსაც. ნატვრის ხე ქართული კინოს ისტორიაში იმითაც არის გამორჩეული რომ როდესაც ასახელებენ 10 ყველაზე მნიშვნელოვან და პოპულარულ ქართულ ფილმს მარადიულად იკავებს ამ ადგილს და მოამზადე რამდენიმე კითხვა მინდა რომ მაყურებელმაც გაიხსენოს ჩვენთან ერთად უცნობი ფაქტები ნატვრის ხის შესახებ შეგვიძლია ვნახოთ პირველი შეკითხვა აი ანუ ზურა შენ ახსენე რომ რა კავშირი შეიძლება და ყოფილიყო და რა აერთიანებთ გიორგი ლეონიძის ნატვრის ხეს ნატვრის აი შევხედოთ კითხვას ნოდარ დუმბაძის მებებია ილიკო და ილარიონთან გარდა იმისა ორივე ფილმს ყავს ერთი რეჟისორი თენგიზ აბულაძე ამის გარდა რა საერთო შეიძლება და ყოფილიყო ცირა ზურას აკითხული წადგენი და გამომდინარე მე ვფიქრობ რომ მებებია ილიკო და ილარიონის ინსპირირებით შეიძლება რომ შეკვდილიყო კი შესაძლებელია ნამდვილად ესეა და ბევრი ადამიანისთვის ეს შეიძლება სიურპრიზიც კი აღმოჩნდეს იქიდან გამომდინარე რომ როდესაც გიორგი ლეონიძემ პირველად წაიკითხა მებებია ილიკო და ილარიონი ეს იყო მისთვის აღმოჩენა საოცარი ნამუშევარი და დაურეკავს კიდეც ახალგაზრდა კოლეგისთვის წერალ ნოდარ დუმბაძისთვის და უთქვამს რომ შენ ძალიან დიდი წიგნი დაწერეო ეს არ არის უბრალოდ ბავშვობის მოგონებები ეს არის დიდი წიგნი რომელიც სულ დარჩებაო და იქვე სატელეფონო ზარის დროს გაუმხელია მისთვის რომ მეც ვაპირებ რომ ჩემ ბავშვობის ბას მოვუყარო თავი წიგნად და შენი გმირები თუ არიან გურულები ჩემი გმირები გარეკახელები იქნებიანო და აი ერთი წლის გამოსული იყო უკვე ფილმი მებებია ილიკო და ილარიონი, როდესაც წიგნი გამოვიდა პირველად ნატვრის ხე დაიბეჭდა და ლეონიძემ ეს წიგნი აჩუქა თენგიზ აბულაძეს. აბულაძეების ოჯახში დღესაც ინახება ეს პირველი გამოცემა და უთხრა რომ თუ როდესმე თქვენ გადაწყვეტთ ფილმის გადაღებას, იქნებ აი ესეც კიდევ ერთხელ გაიხსენოთ. და ამის შემდეგ სამწუხაროდ ვერ მოესწრო გიორგი ლეონიძე ამ ის ფილმად ქცევას. წერალი დაახლოებით 10 წლის გარდაცვლილი იყო, როდესაც აბულაძის ფილმი ეკრანებზე გამოვიდა, თუმცა მან ერთგვარად სანდო ხელში დატოვა თავისი ნაწარმოები. ისიც უნდა აღნიშნო, რომ როგორც მწერალი ის უდიდესი პოეტი გახდათ გიორგი ლეონიძე და ეს არის პირველი და უკანასკნელი მისი პროზაული ნაწარმოები და შეგვიძლია ვთქვათ, რომ სწორედ აი მებებია ილიკო და ილარიონის გამოსვლა მისმა ასეთმა პოპულარობამ ერთგვარად ბიძგიც მისცა ნატვრის ხის შექმნას, რაც ნამდვილად ესე იგი უცნობი ფაქტი იყო აქამდე. ასეა ნამდვილად. და შეგვიძლია ვნახოთ შემდეგი კითხვაც. აბა, აი აქ არის ერთი პატარა ბიჭი ძალიან ლამაზი და ესეთი ცელკი რომელიც არის სვენებს და ეძახიან ბათულას, მაგრამ ფილმში აი რა ქვია, აქ ფუფალა მას სახელს და გვარცაც კითხავს. კარგი, არ მახსოვს. რა ქვიაო, რა გვარაუდო ვერსები არ გვა? ფუფალას რასაც. აი შეგვიძლია რომ პასუხი მოვისმინოთ ჩვენ. რა ქვია ბიჭო შენ? გიორგი, ისე ბათულას მეძახიან. იო. დაგვარი. ლეონი. მე. კარგი რა. ნასმეჩი ბათუ. დადაგიშა. ა. ლეონიძე, გიორგი. გიორგი ლეონიძეს არ მახსოვდა. ბიჭო ბათულს ამ რა სალაპარაკებ მაგას.
და აი ასეთი ეს ბიჭი ეს წრება ყველა მნიშვნელოვან მოვლენას ნატვრის ხეში. აი ჩვენ ხედავთ ფილმის დასაწყისში აი ამ ცხენის სიკვდილს, იქაც გედია სწორედ ის ეძახის და სწორედ აი ერთგვარად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მისი თვალითაც ხდება ეს ამბები და ეს არის პატარა გიორგი ლეონიძე, რომელიც ასე დაყვება. დიდი რეჟისორი, დიდი მწერალი კი ვერ მოესწრო თავისი მოთხრობების წიგნის ფილმად ქცევას, მაგრამ აი ასე მისი სახება სულ თან დაყვება. პირველად დამაკვირვეს ხვათა შორის ახლა შენ ამ ფაქტზე. მართლა? ასევე. გიორგი ბოხუა ასრულებს ამ გმირს ხვათა შორის, აი გედიას დედას ვინც თამაშობს, აი იმ სახიობის იახუბუა შვილი გახლდათ ის და მთელი ეს გადაღების პროცესი, რა თქმა უნდა, როცა დედამისის სცენებს იღებდნენ, მაშინაც ესწრებოდა და უკვე თავადაც ფილმის ერთ-ერთი გმირი აღმოჩნდა. და როგორც გალბატონი ნანაჯანელიძე იხსენებს, ის მოგეხსენებათ, იყო სტუდენტი თენგიზ აბულაძის, ამიტომ პირველი ფილმი, რომელზეც მათ ერთგვარი პრაქტიკა გაიარა სწორედ ნატვრის ხე იყო. აი ეს გუნდი მართლა იყო უდიდესი სამსახიობო ანსამბლი და ერთხელ ოთარ მეღვინეთ ხუთესმაც თქვა, რომ ჩვენო, მე მგონი ყველა მომეც, ეროსი, მკახი, გივი ბერიკაშვილმა ჩვენი საუკეთესო როლები შევასრულეთ აი თენგიზის ამ ფილმშიო და ეს მართლა უცნაურია ხოლმე, იმიტომ რომ როგორც წესი არის ხოლმე ერთი ფილმი თქვა, რამდენიმე მსახიობის, სამი მსახიობის ფილმი, მაგრამ ნატვრის ხე ყველა გამორჩეულია ნამდვილად, ყველა დასამახსოვრებელი თითოეული პერსონაჟი მნიშვნელოვანია და ყველა სადაც თავისი გზა აქვს. ეს მეტყველებს ნამდვილად, როგორც რეჟისორის კოლოსალურ შრომაზე, ასევე მსახიობების საოცარ საშემსრულებლო მანერაზე და მუშაობაზე, რომელიც არ დააკლეს ნამდვილად ამ ფილმისთვის. და შემდეგი კითხვა შეგვიძლია რომ ამასობაში ნახოთ. აბა. ეს ეხება მსახიობ მზია მახვილაძეს, რომელიც ბრწყინვალე ქართველი მსახიობი გახლდათ და ამასთანავე იყო რეჟისორ თენგიზ აბულაძის მეუღლე. მისი სკოლის დროინდელი სიყვარული გალბატონი მზია გახლდათ მარჯანიშვილის თეატრის მსახიობი, მაგრამ ფილმში ჩვენ ხედავთ აი სწორედ ნინორეს როლს განასახიერებს. და აი ეს ეპიზოდიც გვაქვს ჩვენ მომზადებული, შეგვიძლია შევხედოთ და პარალელურად მოგიყვებით საინტერესო ამბავსაც. შიოლამ წაიჭი რა თვალადი რატომ ცის მხედრიონიდან გეკონები. ვაი შენს გაძლებას, ა? რაღა გაძლება გენაცავს ფუფარა? 40 წლის წინ უყარდი. რა გინდა ქალო? 40 წლის დამიწებული სიყვარული რა ბედენა? სიყვარული არ აკვდება ნინორე. გადაგაცო. გადაგაცო. საოცარი სცენებია და ის და ამ სცენაზე ყოველთვის ბავშვობაში გული მწყდებოდა ხოლმე, რომ ფუფალას ესმოდა, როცა აი ამ ქას ქმარი ეჩხუბებოდა, რომ გააგდეო სულ რაღაც მახსოვს, რომ ძალიან ემოციური იყო ხოლმე ჩემთვის. მზია მახვილაძეს რაც შეეხება, როგორც წეგან უკვე გითხარით, ის გახლდათ თენგიზ აბულაძის ცხოვრების მთავარი სიყვარული, გარდა იმისა, რომ მარჯანიშვილის თეატრის მსახიობი იყო და ბრწყინვალე რეპერტუარი ჰქონდა მას თეატრში და თურმე აბულაძე ეუბნებოდა, როცა ჰქონდა შემოთავაზება ქალბატონ მზიას სხვა რეჟისორებისგან, რომ კარგიო, არ გინდაო, რა ვიციო, ეხლა გადაღება კინოშიო, მე გადაგიღებო, აი ეხლა რომ გადავიღებ ფილმს, გადაგიღებ და ისე გამოვიდა, რომ სხვებთან ესე ვთქვა, არ უშვებდა ცუდი ნათქვამი, ხო ხდებით? აი უფრო ეუბნებოდა, რომ აი ეხლა მე დავიწყებ ფილმს და მე გადაგიღებ და სხვა როლებზე უარს ამბობდა. და აი ქალბატონი მზიაც წერს წიგნში თენგიზ აბულაძის შესახებ, რომ თვითონ აი ესეთი გემოვნების პატრონი იყო, რომ საერთოდ არ მაქვსო არ ჩენიშნა, რომ აი რატომ არ გადამიღო. სადაც დამინახა, იქ გადამიღო. აი ეს ეპიზოდი აქვს ნატვრის ხეში, ბოლოს ფუფალა როკდება, იქაც გახსოვთ ის ემოციური სცენა და აქვს კიდევ მონანიებაში აი მორების რო ჩამოიტანი ისახებს, აი იქ რო ტირს. და დანარჩენი ესე არც ერთ ფილმში არ არის გადაღებული. და საინტერესოა ისიც, რომ როდესაც თურმე მაგდანას ლურჯას იღებდა, მაგდანას როლზეც ფიქრობდა, რომ გადაეღო ქალბატონი მზია, მაგრამ სწორედ იმის გამო, ჩვენთან რომ არის სტერეოტიპი, რომ ხშირად რეჟისორები მათ მეუღლეებს იღებენ, აი ვინმე მოსო არის ახლო კადრით ეს გვახსოვს უკვე ჩვენი საუბრებიდან, აი სწორედ ამის გამო არ გადაიღო მაგდანას როლზე. თუმცა შესაძლებელი იქნება
გადაიღოთ, რა სხვებს გადაიღოთ. სხვებს გადაიღოთ. აი ესეც ძალიან გასათვალისწინებელი ფაქტია. და ბოლო კითხვა, ნატვრის, აი როცა ვიხსენებთ მუსიკას, ქართულ კინო მუსიკას, იმ ჩამონათვალში არ არის ხოლმე ნატვრის ხე. იმიტომ რომ ესე თავარი თემა მუსიკალური ნატვრის ხეში ჩვენ არ გვხვდება და რა არის ამის მიზეზი? საინტერესო, აი მე გუშინ ხაბატო ნანას როცა ვესაუბრე ამ თემაზეც პირველად გავიგე. წყინვალე ქართულმა კომპოზიტორმა ბიძინა კვერნაძემ 1960-იანებში იყო ტენდენციური მისი მოღვაწეობა ქართულ კინოში ბევრი ფილმისთვის წერდა და ბიძინა კვერნაძემ თურმე დაწერა სპეციალურად მუსიკა მიუტანა ბატონ თენგიზ აი ამ ჯგუფმაც მოისმინა ეს მუსიკა ძალიან მოეწონათ თენგიზ აბულაძეს მოეწონა როდესაც ფილმზე დაიწყეს მუშაობა აბულაძე ნელ-ნელა შედიოდა იმ იდეაში რომ ფილმს ჭირდებოდა ბუნებრივი ხმაურები და არ ჭირდებოდა აი ლაიტმოტივი არ ჭირდებოდა ეს მუსიკალური თემა და აი კინ მართლა ქმნის ხშირად კინოს მუსიკა და აი როგორ მოახერხა ეს უდიდეს ოსტატობაზე მიუთითებს და ერთი კიდევ უცნობი არც ამაზე დავფიქრებულო არ იცი ამდე და აი ეს ხმაურები რასაც ჩვენ შუმებს ვეძახით რამდენად ბუნებრივს, რამდენად უფრო მკვეთრად გადმოსცემს სათქმელს, თითქოს ეხმარება რეჟისორსაც, მსახიობსაც აი ამ კონკრეტული სცენის და მდგომარეობის გადმოსაცემად. აი ამ სცენაში ვთქოთ რომ თქვენ და მაყურებელსაც რომ ყური დავუგდოთ აი ამ ხმას ფონზე რა ისმის. აი ნახეთ. ერთი შეხედვით ეს არის უბრალოდ ხმაური, ხო? ორში აღარ მოესმის. ასეთი დამალული ამბავი რომ აი მარიტას დაშჩის სცენაში ეს არის მწრედების დიდი გუნდის გუღუნისა და მათი აფრენის ხმები. კახეთში კომუნისტების დროს ერთ-ერთ მიტოვებულ ეკლესიაში სადაც იყვნენ დაბუდებული მწრედები, აი მათი აფრენა ჩაიწერეს. ხო, აი რაღაც თან დახულ სივრცეში აი ეს ეკოც იგრძნობა და ამიტომ ცოტა დავიბენი ამ ღია სივრცეში. აი ნახეთ, თითქოს აი მანამდე რაღაცა კივილის ხმა გქონია. თითქოს მუსიკალურადაც ჟღერს ეს რაღაც ნოტებს გამოსცემს აშკარად. აი ნახეთ. აი ესეთი უცნობი ამბავი და ძალიან ისე მენიშნა რომ ეს ისტორია მომეყოლა აი წარმოიდგე თან აი მარიტას დასჯა მარიტას სიკვდილის სცენა როცა განსაკუთრებით ხო სცენა ხმას რომ საერთოდ ჩავუწიოთ და ისე ვუყუროთ არის უმძიმესი აბსოლუტურად მართლა თვითკმარი და თვითმყოფადი სცენა სამწუხაროდ ფირი კოდაკი რომელზეც იმ პერიოდში მხოლოდ ერთგვარად რამდენიმე რეჟისორს ჰქონდა ფუფუნება რომ გადაეღო მასე. თენგიზ აბულაძეს არ ქონია და არც ერთი მისი ფილმი არ არის კოდაკზე გადაღებული და აი ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ეს ყაყაჩოების მდელო რომელთაც ფილმის გახსნა ხდება და იმისათვის რომ აი ეს მიიღოთ ეს გამოსახულება მაშინ იყო უფრო დაბალი ხარისხის ფირი შოსტკის ფირი იყო სვემა და აი იმაზე ხდებოდა ჩაწერა და მაშინ ხო ასე პირდაპირ ვერ ხედავდი როგორი გამოსახულება მიიღეს უნდა ლაბორატორიაში გამჟღავნებულიყო და შემდგომში და არ ხდებოდა, აი ვერ იღებდნენ აი ამას, ამ ფერს ზუსტად. გადაიღებდნენ სხვა განათებაზე, დღის სხვა მონაკვეთში მოიტანდნენ, იყო მუქი, კიდევ გადაიღებდნენ, იყო ზედმეტადღე, აი ამ ფერის დასმა, ასე ვთქვათ, ურთულესი იყო. და როდესაც ესეთი საინტერესო ისტორიაა რომ ბატონი თენგიზი ცხოვრობდა დღევანდელი გმირთამოედნის ტერიტორიაზე და იყო მარჯანიშვილის მოედანთან ლაბორატორია სადაც ამას ამჟღავნებდნენ და 27-ე როდესაც გაამჟღავნა და აღმოჩნდა რომ არის ყავისფერი და აი რომ გადმოვდიოდიო ხიძე იმისაც რომ დაბრუნებულიყო გმირთამოედანზე ფიქრობდი აი ხوار გადავხდეო ამ ხიდიდან აი იმდენად ის იყო იდეალისტი და გადართული იმაზე რომ თუ აი იმდენად მნიშვნელოვანი იყო ეს კადრი მისთვის ეს კადრი და სწორედ აი ამ 70-იანი წლების ბოლოს გაბატონმა ნანა მომიყვა ჩვენ უნივერსიტეტებში ხშირად ვაჩვენებდით ამ ფილმს და ერთ-ერთ უნივერსიტეტში ერთ-ერთმა სტუდენტმა ადგა და გითხრა რომ ესო ხო საქართველოაო რომელსაც რუსეთის იმპერიაო და საბჭოთა კავშირი კლავსო ეს ცხენიო ხო საქართველოს ალეგორიაო და ეს იყო ეხა დღეს ამაზე საუბარი როცა ვუყურებ
ვიხმარებთ ფილმს 45 წლის შემდეგ, მაინც ბუნებრივია, მაგრამ აი იმ კომუნისტების, აი აღზევების ხანაში სტუდენტი სავსე აუდიტორიაში ამას რომ ჩვენ რაღაც აი ეს გაოცებულები ვუყურებდით ერთმანეთს, რომ აი ეს რა მოვისმინეთ და მაშინვე ბადებდა აი ამ ძალიან ბევრ სიმბოლოს. უამრავი სიმბოლოს მე დღეს ვეცადე, რომ როგორც არა ვთქვათ კინომცოდნის მიმოხილვა და არა სიმბოლოებზე გამემახვილებინა აქცენტი, არამედ უფრო აი ისტორიები ადამიანური და რა თქმა უნდა უამრავ მნიშვნელოვან სიმბოლოს და ფილოსოფიურ ახსნას ინახავს თენგიზაბულაძის ფილმი, რომელიც სულ ჩვენთან ერთად იქნება. ჩვენ გვაქვს გიორგი ლეონიძის ერთი უნიკალური ჩანაწერიც და აი ბოლოსკენ თუ გვექნება შესაძლებლობა, რომ მასაც კიდევ ერთხელ მოუსმინოთ. აი ესე დავამთავრე. ვიდან გროლი გაფრინდა, აღარდოს ველი გადაიარა, ისრავდგი, უკრანის ბოლოს ჩაზაფრებული სიძავიარა. სანზე არაგზეთ ისე ყავიან ხოდაბუნები თავთუხებისა შენი ტუჩების ისე ტკბილია როგორც პატარგი დატუხებისას ხოხობას გნახე მიწრული იყო როცა ზაფხული რუსთაველისა ედაბს ბადაგი არ დამელია და იმ დღეს ხალი არ ამერესა ტრამალ და ტრამალ გამოგედევნე შემოღამწვერე გზები ტრიალი ცხეთას მომთურიე საკეტურები ბლეტე ტაძრები კელა ტრიალი მაგრამ თვითონაც დაილეძება დაბადებულა ვინც კი ყივჩაღად შენს ქმარ შემოხვდი თავი შუაზე გადამიშეხა. ბედნიერება რომ არსებობს ეს უნიკალური ჩანაწერი, ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ, შემოვიდეს ჩვენს ცნობიერებაში ის ექო, ის ამბები, რომლებმაც ლეონიძეს ნატვრის ხის ისტორიაც კი შთააგონა. მარიტას ისტორია ნამდვილად პატარძეულში, მის სოფელში მომხდარა ბავშვობის პერიოდში. უბრალოდ იმ ქალს მარიტა არ ერქვა და აი ეს ვირზე შეჯდომა ქალის და სოფელში ტარება ეს ნამდვილი ისტორია, უბრალოდ ის ქალბატონი მაშინ არ გარდაცვლილა, ძალიან დიდხანს უცოცხლია, მაგრამ ეს ბავშვობის შთაბეჭდილება, რომ ადამიანი დასაჯო მისი თუნდაც არჩევანის გამო, ლეონიძეს გაყვა მთელი ცხოვრება და სიცოცხლის ბოლოს ნატვრის ხეში გამოთქვა, ასე ვთქვათ. მადლობა მეგობრებო. მადლობა შენ, მადლობა შენ. აი რაღაცა სენსიტივებისთვის, ადამიანური გრძნობების გაღვივებისთვის და მართლაც დაგვამუნჯე მართლაც იმისთვის, რომ აი ამ ფილმის შესახებაც კი მოიძიე ისეთი ამბები და ისეთი ინფორმაციები, რომლებიც მართლაც არ ჩვენ, იმიტომ რომ ფილმი ნატვრის ხარის ის ფილმი, რომლის შესახებაც მეფიქრობ, რომ ბევრი რამ ვიცით, მაგრამ ძალიან მეხარე. აი თქვენი ასეთი დამოკიდებულება, ჩვენი გუნდის ასეთი დამოკიდებულება არის ჩემთვის ხოლმე ყოველთვის мотиваცია, რომ თქვენ ჩვენს პროდიუსერებს, ჩვენს გუნდის წევრებს პირველ რიგში და შემდგომში უკვე ამდენ მაყურებელს გავაცნოთ.